ხელი მოჰკიდა, წამოდგომაში დაეხმარა და უკან გაიყოლა. მერე თითქოს გონს მოეგო, ხელი გაუშვა. მის მონაცრის მინაში დამალულ თვალებს საშა ვერ ხედავდა. არ ჩამოვჩე, მალე დაღამდება, აქედან გასვლა უნდა მოვასწროთ. დაიგუგუნა აირწინაღის ფილტრებში და სწრაფი ნაბიჯით განაგრძო გზა. საშასთვის ერთხელაც აღარ შეუხედავს. ჰანტერ დაუძახა გოგონამ და აირწინაღის დაბინდული მინებიდან თავისი მხსნელის დანახვას შეეცადა. ჰანტერს თითქოს არც გაუგია გოგონას ხმა და მასაც სხვა აღარაფერი დარჩენოდა. მონდომებით აედევნა უკან. რა თქმა უნდა, გაბრაზების მიზეზი ჰქონდა. ზედიზედ მესამედ გადაარჩინა სიკვდილს სურელი გოგო. თუმცა ზემოთ მაინც ამოვიდა საშას გამო. საეჭვო აღარაფერი იყო. თავგადაპარსულს მეტროს შესასვლელში ურჩხულების ბუნაკთან მიახლოება არც უფიქრია. სხვა ბილიკები იცოდა. თავარი გზიდან მარჯვნივ გადაუხვია და თაღში შევიდა. ბრტყელი კოლოფების დაჟანგულ ჩონჩხებს გაცდა, რომლებიც ჯუჯების ჯიხურებს გავდა. გასრულით დააფრთხო გაურკვეველი ჩრდილი. რკინის გისოსებიან აგურის პატარა ჯიხურთან შეჩერდა და დიდ ბოქლომში გასაღები გადაატრიალა. თავშესაფარი? არა, ჯიხური სატყუ არა აღმოჩნდა. კარს მიღმა ზიგზაგური ბეტონის კიბე ეშვებოდა ქვემოთ. იგივე ბოქლომი შიგნიდან დაადო. ფანარი აანთო და კიბეებით დაეშვა დაბლა. სიძველისაგან აქერცლილი თეთრ მწვანედ შეღებილი კედლები სახელებითა და თარიღებით იყო აჭრელებული. შესვლა-გამოსვლა. საშას მხსნელმაც ამოკაწრა რაღაც გაურკვევლად. ალბათ ყველა, ვინც საიდუმლო გასასვლელით ისარგებლებდა, ვალდებული იყო აქ ჩაენიშნა გასვლისა და უკან დაბრუნების ზუსტი დრო. ბევრი სახელის ქვეშ უკან დაბრუნების დრო არ ეწერა. ქვემოთ დაშვებამ მოულოდნელად სწრაფად შეწყვიტეს. კიბე კიდევ უფრო ქვემოთაც მიდიოდა, მაგრამ თავგადაპარსული უჩინარ თუჯის კართან შეჩერდა და მუშტით დააბრახუნა მასზე. რამდენიმე წამში შიგნიდან საკეტმა გაიჩხაკუნა და კარი თმაბურძგნილმა წვერიანმა კაცმა გააღო, რომელსაც ლურჯი მუხლებ გაწელილი შარვალი ეცვა. ეს ვიღაა? იკითხა გაუცებულმა. წრიულიდან წამოვიყვანე, კინაღამ ფრინველებმა შეჭამეს. ძლივს მოვასწარი ტყვიან ფრქვევით მათი დახოცვა. დაიგუგუნა ჰანტერმა და მერე კი საშას მიუბრუნდა. შენ როგორ მოხვდი იქ? ბრიგადირმა კაპიუშონი მოიხადა, აირწნაღი მოიძრო და საშას პირისპირ უცნობი მამაკაცი წარდგა ზღარბივით გაკრჭილი ქერათმით, ღია ნაცრისფერი თვალებით და მიჭყლეტილი, თითქოს გატეხილი ცხვირით. არადა ზემოთ როცა დაჭრილისთვის მეტისმეტად სწრაფადაც მოძრაობდა, სიარულის მანერაც შესცვლოდა და კოსტიუმიც. საშას ეჭვადაც არ უფიქრია, რომ ცდებოდა და ის ჰანტერი არ იყო. გოგონა სუნთქვა გაუჭირდა და აირწნაღი მანაც მოიძრო. 15 წუთის შემდეგ ორივენი ჰანზას საზღვართან იდგნენ. მაპატია საბუთების გარეშე აქ ვერ დაგტოვებ. მისი მხსნელის ხმაში გულწრფელი სინანული იგრძნობოდა. იქნებ დღეს საღამოს გადასასვლელში? საშამ უსიტყვოდ გააქნია თავი და გაუღიმა. ახლა საით? მასთან მოასწრებს? გოგონას, რომელიც ვერაფრით ერეოდა წყენას, რომ ამჯერად მისი მხსნელი ჰანტერი არ იყო, კიდევ ერთი საქმე ჰქონდა, რომლის სამომავლოდ გადადებაც აღარ უნდოდა. მუსიკის ნაზმა და მიმზიდველმა ჰანგებმა ხალხის გუგუნში ფეხსაცმელების კაკუნსა და გამყიდველთა გადაძახილებში მაინც იპოვა საშასკენ მიმავალი გზა. იმ მელოდიას გავდა, რომელმაც წინადღით მოაჯადოა. მისკენ მიმავალ გოგონას ისეთი შეგრძნება ჰქონდა, თითქოს იმავე ნაპრალს მოახლოვდებოდა, საიდანაც არაამქვეყნიური ნათება აღწევდა. ამჯერად საით მიჰყავდა ნათებას, მუსიკოს გარშემო მსმენელები შემოხვეუდნენ. ხალხს თან იზიდავდა მელოდია. თან მიახლოებას ვერ ბედავდნენ. თითქოს სინათლისკენ მიფრინავდნენ, მაგრამ დაწვისა ეშინოდა. საშამ ხალხის ტალღა გაარღვია და ცენტრში გავიდა. მას არ ეშინოდა. მუსიკოსი ახალგაზრდა იყო და საკმაოდ მიმზიდველიც. სუსტი იყო, მაგრამ მისი მოულილი სახე არ იყო ნაზი. მის მწვანე თვალებს კი გულუბრყვილო ნამდვილად არ ეთქმოდა. სწორი, მუქი, გრძელი თმა მხრებზე ეფინა. უბრალოდ, მაგრამ სუფთად ეცვა, რაც ნამდვილად გამოარჩევდა პაველეცკაიას მცხოვრებისგან. მისი ინსტრუმენტი რაღაცით საბავშვო სალამურს გავდა, რომელსაც პლასმასის საიზოლაციო მილისგან ამზადებდნენ, მაგრამ დიდი, შავი და სპილენძის კლავიშებიანი იყო. ალბათ საკმაოდ ძვირფასიც. ბგერები, რომელთაც საკრავი გამოსცემდა, ნამდვილად სხვა სამყაროს და სხვა დროს ეკუთვნოდა, როგორც თავად ინსტრუმენტი და მისი პატრონი. მუსიკოსმა მაშინვე დაიჭირა საშას მზერა და რამდენჯერმე გახედა მას. გოგონა შეცმა, მუსიკოსის ყურადღება უსიამოვნო ნამდვილად არ იყო, მაგრამ აქ მუსიკისთვის იყო მოსული.
მაგრამ აქ მუსიკისთვის იყო მოსული. მადლობა ღმერთს გიპოვე. გოგონას ერთიანად გახვითქული აქოშენებული ჰომეროსი მიუახლოვდა. როგორ არის? მაშინ მეკითხა საშამ. შენ რა? დაიწყო ჰომეროსმა, მაგრამ სხვანაირად დაასრულა. გაქრა. როგორ? სად? გული შეეკუმშა საშას. წავიდა, წაიღო თავისი ნივთები და წავიდა, ალბათ დობრინინსკაიაზე. არაფერი დაუტოვებია? ფრთხილად იკითხა საშამ და გულში თქვა პასუხი, რომელიც უნდოდა ჰომეროს ეპასუხა. არაფერი, თავი გაიქნია ჰომეროსმა. ხალხის შენიშვნით შეწუხებული ჰომეროსი დადუმდა და მელოდიას მიუგდო ყური. თან ფრთხილად უყურებდა ხან მუსიკოს, ხან კი გოგონას, სულ ტყუილად. საშა სხვაზე ფიქრობდა. გოგონა იმ წესებში გარკვევას იწყებდა, რომლითაც ჰანტერი თამაშობდა. რა კი ყველა თავისი ნივთი წაიღო, ესე იგი თავგადაპარსულს უნდა, რომ საშა უფრო დაჟინებული იყოს, გზიდან არ გადაუხვიოს და ჰანტერი მოძებნოს და ის გააკეთებს ამას. მაინც გააკეთებს, თუკი დანა სწრაფად გადაუჩურჩულა მოხუცს. ჩემი დანა თან წაიღო? შავი. პალატაში არ არის, მხრები აიჩეჩა მოხუცმა. ეს იგი წაიღო. საშასთვის ეს მცირე ნიშანით საკმარისი იყო. მუსიკოსი მართლაც საკმაოდ ნიჭიერ იყო და შესრულების ტექნიკასაც ნამდვილი პროფესიონალივით ფლობდა. ინსტრუმენტის შემოწირულებებისთვის გახსნილ კოლოფში იმდენი ტყვია ეყარა, რომ პატარა სადგურს გამოკვებავდა კიდეც და დედა ბუდიანადაც ამოხოცავდა. აი აღიარება, სევდიანი ღიმილით გაიფიქრა მოხუცმა. მოხუცს მელოდია ეცნობოდა, მაგრამ ვერაფრით იხსენებდა სათქონა მოსმენილი ძველ კინოში, რადიო კონცერტზე, რამდენიც უნდა ეცა და მაინც ვერ გაიხსენებდა. მელოდიაში იყო რაღაც უჩვეულო, რომელსაც შემთხვევით თუ მოკრავდა ყურს, თავს ვეღარ დააღწევდი, სანამ ბოლომდე არ მოусმენდი. პროკოფიევი, შოსტაკოვიჩი, ჰომეროს საკმაოდ მწირი მუსიკალური განათლება ჰქონდა საიმისოდ, რომ სერიოზულად ეცა და კომპოზიტორის გამოცნობა, მაგრამ ვისაც უნდა დაეწერა ეს ნოტები, ფლეიტის დამკვირველი უბრალოდ კი არ ასრულებდა, არამედ ახალ ჟღერადობასა და აზრს აქვსოვდა მასში. თავიდან აცოცხლობდა მას. ამ ნიჭის გამო ჰომეროსი თანახმა იყო ბიჭისთვის გამომწვევი მზერა ეპატიებინა, რომელსაც საშას ისე ესროდა, როგორც კნუდს ქაღალდის ბაფთას. დრო იყო, გოგონა წაიყვანა. დაელოდა, სანამ მუსიკა დასრულდებოდა და მუსიკოსი აპლოდისმენტებზე გადაიტანდა ყურადღებას. მერე საშას ხელი წაავლო სველ კოსტიუმზე, რომელსაც ჯერ კიდევ ქლორისუნი აზდიოდა და წრიდან გაიყვანა. ბარგი ჩალაგებულია, მე მას მივყვები, ამ ცნოს ხაპასხუპით. მეც სწრაფადვე უპასუხა გოგონამ. შენ ხვდები რაში ყოფ თავს? ჩუმად გამოსცრა ჰომეროსმა. ყველაფერი ვიცი. ყურს გიგდებდით. საშამ გამომწვევად გაუსწორა თვალი. ეპიდემია ხომ? ყველას გამოწვევას აპირებს, მკვდრებისაც და ცოცხლებისაც, მთელი სადგურის. საშა თვალს არ აშორებდა მოხუცს. და რა გინდა ასეთ ადამიანთან? მოხუცის კითხვაში გულწრფელი ინტერესი იკითხებოდა. საშამ არაფერი უპასუხა, ასე უსიტყვოდ მიდიოდნენ მანამ, სანამ დარბაზის უკაცრიელ კუთხეში არ გავიდნენ. მამაჩემი ჩემ გამო მოკვდა და მე არაფერი შემიძლია მის გასაცოცხლებლად. იქ კი ჯერ ისევ ცოცხალი ადამიანები არიან, რომელთა გადარჩენაც შეიძლება. უნდა ვცადო, მამასთან ვალში ვარ. ნელა და უხერხულად წარმოთქვა გოგონამ. ვისგან უნდა გადაარჩინო? რისგან? უკურნებელი სენია, ხომ გაიგონე? წარედ უპასუხა მოხუცმა. შენი მეგობრისგან, ის ნებისმიერ ავადმყოფობაზე საშიშია, მომაკვდინებელი. გოგონამ ამოიოხრა. ავადმყოფობა იმედს მაინც ტოვებს. ვიღაც ყოველთვის ახერხებს გამოჯანმრთელებას 1000-ში ერთხელ მაინც. რანაირად? რატომ გონია რომ შეძლებ? მე გამომსულია, ყოყმანით უპასუხა გოგომ. ჰომეროსი ყურადღებით აკვირდებოდა თავის შესაძლებლობებს, ხომ არ ამეტებდა ეს გოგო? თავს ხომ არ იტყვებდა, როდესაც გულქვედა შეუბრალებელ ბრიგადირში საპასუხო გრძნობას ხედავდა? ჰომეროს არ უნდოდა საშასთვის თავს დაებნია, მაგრამ უმჯობესი იყო ახლავე გაეფრთხილებინა ის. იცი რა ვიპოვე მის პალატაში? მოხუცმა ფრთხილად ამოიღო ჯიბიდან დამტრეული საფუდრე და საშას გადასცა. შენ დაამტრიე? არა, თავი გააქნია მან. გამოდის ჰანტერმა. გოგონამ ფრთხილად გახსნა კოლოფი და სარკის ერთ ნატეხში თავისი ანარეკლი დაინახა. თავგადაპარსულთან თავისი ბოლო საუბარი და ბრიგადირის მიერ ნახევრად ჩაბნელებულ პალატაში ნათქვამი სიტყვები გაახსენდა. ჰანტერის სახეც დაუდგა თვალწინ, როდესაც ის მძიმე ნაბიჯებით მიდიოდა მისკენ. თლად სისხლიანი, რათა სამართლებელივით მჭრელ კლანჭებიან ქიმერას საშასთვის თავი დაენებებინა და თავად ჰანტერი მოეკლა. ჩემ გამო კი არა, სარკის გამოქნა. დაბეჭდებით თქვა ბოლოს. სარკე რაღაცუაშია?
წარბები აზრი და მოხუცმა. თვითონ არ ამბობდი ზოგჯერ სასარგებლოა რომ შენს თავს გვერდიდან შეხედო? გეხმარება შენს თავზე მეტის გაგებაში. საშამ მოხუცის დამრიგებლურ ტონს გამოაჯავრა და კოლოფი დახურა. გონია ჰანტერმა არ იცის ვინ არის თვითონ? ან ადარდებს თავისი გარეგნობა და ამიტომ გატეხა სარკე? ჰომეროსმა მიმტვებლურად ჩაიცინა. საქმე გარეგნობაში არა, გოგო ზურგით მიეყრდნო სვეტს. ჰანტერმა მშვენივრად იცის ვინცაა და როგორც ჩანს არ უყვარს როდესაც ამას ახსენებენ. თავის თავს უპასუხა მოხუცმა. იქნებ დაავიწყდა, გააპროტესტა საშამ. ზოგჯერ მგონია რომ გამუდმებით რაღაცის გახსენებას ცდილობს. ან ჯაჭვითაა მიბმული მძიმე ვაგონზე, რომელიც დაღმართზე მიექანება სიბნელეში და ვერავინ აჩერებს. ამის ახსნა არ შემიძლია, უბრალოდ ვუყურებ და ვგრძნობ. საშა მოიღუშა, ამას ჩემ გარდა ვერავინ ხედავს, ამიტომაც გითხარი მაშინ, მე ვჭირდები მეთქი და ამიტომაც მიგატოვა. სასტიკად მიახალა მას ჰომეროსმა. მან კი არა, მე მივატოვე. თავისას არ იშლიდა გოგონა, ახლა კი უნდა დავეციო, სანამ გვიანი არაა, სანამ ცოცხლები არიან, სანამ შეიძლება მათი გადარჩენა. სანამ მისი გადარჩენაც შეიძლება, მონოტონურად იმეორებდა საშა. ის ვისგანღა უნდა გადაარჩინო? გაოცება ვერ დამალა ჰომეროსმა. საშამ უნდოდ გახედა მოხუცთა წარმოუდგენელი სერიოზულობით უპასუხა. სარკეში არეკლილისგან. დაკავებულია? შემწვარ სოკოში ჩანგლის ტრიალში გართული საშა მოულოდნელმა შეკითხვამ შეახტუნა. თავზე ლანგრით ხელში მწვანე თვალება მუსიკოსი ადგა. მოხუცი სადღაც გასულიყო და მისი ადგილი ცარიელი იყო. დიახ, გამოსავლის პოვნა ყოველთვის შეიძლება. მუსიკოსმა თავისი ლანგარი მაგიდაზე დადო. მეზობელი მაგიდიდან თავისუფალი სკამი მოაჩოჩა და სანამ გოგონა გაპროტესტებას მოასწრებდა, მას მარცხნივ მიუჯდა. მე არ დამიპატიჟები ხარ, გააფრთხილა საშამ. ბაბუა გეჩხუბება? თანაგრძნობით ჩაუკრა თვალი მუსიკოსმა. ნება მიბოძეთ, გაგეცნოთ, ლეონიდი. ის ჩემი ბაბუ არ არის. საშა მიგრძნო როგორ გაწითლდა. მართლა? პირგამოტენილმა ლეონიდმა წარბი აზრიდა. თავხედი ხარ, შენიშნა გოგონამ. შეუპოვარი, შეუსწორა მუსიკოსმა. ზედმეტად თავდაჯერებული ხარ, გაუღიმა საშამ. მე ზოგადად მჯერა ადამიანების, მათ შორის საკუთარი თავისაც. ორაზროვნად ჩაილაპარაკა ლეონიდმა, თან ლუკმას ღეჭავდა. მოხუცი დაბრუნდა. თვითმარქვია ზურგს უკან წამით შეჩერდა და ისე რომ არაფერი უთქვამს უკმაყოფილო სახით დაჯდა თავის ადგილას. საშა, ვიწროდ ხომ არ ხარ? პირდაპირ გოგოს მიმართა მუსიკოსისთვის ზედაც არ შეუხედავს. საშა, ახტაცებით წამოიძახა მუსიკოსმა. ძალიან სასიამოვნო, შეგახსენებთ, მე ლეონიდი მქვია. ნიკოლაი ივანოვიჩი, გვერდულად შეუბურა მოხუცმა. რა მელოდიას ასრულებდით დღეს? მეცნობოდა. ისეც არაფერს, უკვე მესამე დღე ამ მელოდიას ვუკრავ. ბოლოს სიტყვებს ხაზი გაუსვა მუსიკოსმა. საერთოდაც ჩემი დაწერილია. შენი? საშამ სოკოიონი თებში გასწია განზე და რა ჰქვია? არაფერიც არ ჰქვია, მხრები აიჩეჩა ლეონიდმა. რატომღაც სახელზე არ მიფიქრია? თან რა საჭიროა? ძალიან ლამაზი აღიარა გოგომ. საოცრად ლამაზი. მაშინ შემიძლია სახელი შენს პატივსაცემად დავარქვა. არ დაიბნა მუსიკოსი, შენ იმსახურებ ამას. არ გინდა, თავი გააქნია საშამ, იყოს უსახელო. არის ამაში რაღაც აზრი. შენ რომ მოგიძღვნა, ამაშიც იქნება გარკვეული აზრი. გაიცინა მუსიკოსმა, მაგრამ ლუკმა გადასცა და ხველა აუტყდა. მზად ხარ? მოხუცმა საშას ლანგარი აიღო და ადგა. დროა. გვაპატიეთ ახალგაზრდავ. არა უშავს, მეც დავამთავრე ჭამა. ნება მიბოძეთ, გოგონა გავაცილო. ჩვენ მივემგზავრებით, მოკლედ მოუჭრა მოხუცმა. რა კარგია, მეც მივემგზავრები დობრინინსკაიაზე. მუსიკოსმა გულუბრყულო გამომეტყველება მიიღო. ერთი გზა ხომ არ გვაქვს? კი, ერთი გზა გვაქვს. თავის დაუნებურად წამოიძახა საშამ. ჰომეროსისკენ არ გაუხედავს, თვალს არ აშორებდა ლეონიდს. მის სეანსში სიმსუბუქე იგრძნობოდა, უბოროტო და სასაცილო იყო. თითქოს წნელს იქნებდა და ისე მსუბუქად უმტკივნეულოდ იჩხვლტებოდა, რომ ვერ გაბრაზდებოდი. მისი ქარაგმები საშას სერიოზულადაც არ მიუღია. ან კი რა იყო ცუდი იმაში, თუ კი მოეწონა? მისი მუსიკა ხომ იმაზე ადრე შეუყვარდა, სანამ თავად შემსრულებელს გაიცნობდა. მასთან ერთად მგზავრობის ცდუნებაც ძალიან დიდი იყო. საქმე მხოლოდ მუსიკაშია, სხვა არაფერი. ახალგაზრდა თავისი მოვლილი ფლეიტით ჰამელნელი ვირთხი ჭერიასავით იზიდა და უცოდველ სულებს და თავის ნიჭს ახალგაზრდა გოგონების შესაცდენად იყენებდა. მოინადირებდა ყველას, ვიზეც კი ხელი მიუწვდებოდა. ახლა ალექსანდრას მოხიბლას ცდილობდა, რომელიც ჰომეროს კი წარმოდგენას არ ჰქონდა, რომ როგორ უნდა მოქცეულიყო.
მოხუც მისი თავხედური ხუმრობების გადაყალაპვა ისე უჭირდა, რომ ბოლოს ყელში გაეჭხირა კიდეც. ჰომეროსი იმანაც გააღიზიანა, რომ ლეონიდმა ჰანზას მოუდრეკელ ხელისუფლებასთან საკმაოდ მარტივად და სწრაფად მოილაპარაკა. სამივენი წრიული ხაზის გადასარბენზე დობრინინსკაიაზე საბუთების გარეშე გაეშვათ. მუსიკოსი ასაკოვანი მელოტი და დიდულვაშა სადგურის უფროსის დარბაზში თავის ინსტრუმენტის ტყვიებით სავსე ფუტლიარით შევიდა, იქიდან კი გაღიმებული გამოვიდა. მოხუცი ერთი მხრივ იძულებული იყო ეღიარებინა მუსიკოსის დიპლომატიური ნიჭი. მოტორიანი დრეზინა, რომლითაც ისინი პაველენსკაიაზე მოვიდნენ, ჰანტერთან ერთად გაუჩინარდა. მის გარეშე კი შეიძლება ერთი კვირა დასჭიროებოდა გზის გავლას, ხოლო მეორე მხრივ აფრთხობდა ამ ოინბაზი დიპლომატის ფუქსავატური ქცევა. მან დაუნანებლად მიატოვა სადგური და თავისი დანაზოგიც კი არ დაიშურა იმისათვის, რომ საშას გაჰყოლოდა გვირაბში. ეს რა თქმა უნდა შეიძლებოდა სიყვარულით ახსნილიყო, მაგრამ მოხუცი ჯიუტად მხოლოდ არასერიოზულობასა და სწრაფად გამარჯვების ჩვევას ხედავდა. ჰომეროსი ნელ-ნელა მობუზღუნა დედაბერს ემსგავსებოდა, თუმცა საფუძველი ნამდვილად ჰქონდა, რომ ფრთხილი და ეჭვიანი ყოფილიყო. არ დაუშვებდა მისი მუზა მოხეტიალე მუსიკოსთან ერთად გაქცეულიყო, გაჰყოლოდა სრულიად ზედმეტ გმირს, რომლის ადგილიც რომანში არ იყო გათვალისწინებული. ნუ თუ მთელ დედამიწაზე აღარავინ დარჩა. მათი სამეული სამი მცველის თანხლებით უკვე დობრინინსკაიასკენ მიაბიჯებდა. აქ თავარი იყო ტყვიების სწორად განაწილება და ყველაზე თამამ ოცნებასაც კი რეალობად აქცევდი. გოგონა, რომელიც სულ მოუთქმელად ყვებოდა ზემოთ თავისი მოგზაურობის შესახებ, უცებ გაჩნდა და მოიღუშა. ჰომეროსმა გამომწვევად გადახედა მუსიკოსს, ვინ დაასწრებდა საშას დამშვიდებას. ნუ თუ ახალ თაობასაც აწუხებს შეკითხვა, არის თუ არა სიცოცხლე მოსკოვის წრიული საავტომობილო გზის იქით, ირონიულად ჩაიცინა მოხუცმა. რა თქმა უნდა არის, დაბეჯითებით განაცხადა ლეონიდმა. არ მგონია არავინ გადარჩენილიყო, უბრალოდ კავშირი არ არის. მე მაგალითად მსმენია, რომ ტაგანსკაიას იქით ერთი საიდუმლო საინტერესო გვირაბში გადის. დაიწყო მოხუცმა. ერთი შეხედვით ჩვეულებრივი გვირაბია 6 მეტრის დიამეტრის, მაგრამ რელსების გარეშე 40 თუ 50 მეტრის სიღრმეში მდებარეობს და შორს აღმოსავლეთისკენ მიემართება. ეს ის გვირაბია ურალის ბუნკერებამდე რომ მიდის? სიტყვა გააწყვეტინა ლეონიდმა. ლეგენდა კაცზე, რომელიც შემთხვევით მოხვდა იმ გვირაბში, გავიდა და უკან საჭმლის მარაგით დაბრუნდა. მცირე შესვენებებით ერთ კვირას იარა, მე კი სურსათი გაუთავდა და იძულებული გახდა უკან დაბრუნებულიყო. გვირაბს ბოლო არ უჩანდა. ბილინას თხრობის ინტონაციას ასთა ჰომეროსი და შეწყვიტა. ხო, ამბობენ, რომ ურალის ბუნკერებისკენ მიდის, სხვაგან სად შეიძლება ვინმე გადარჩენილიყო? საეჭვოა, დაამტკნა რა მუსიკოსმა. ერთი პოლისელი ნაცნობი მიყვებოდა, რომელიღაც ადგილობრივი რადისტი როგორ დაუკავშირდა ტანკის ეკიპაჟს, რომელმაც მოასწრო და ისეთ ადგილას დაიმალა, რომ არც ერთ სულიერს მისი დაბომბვა აზრად არ მოუვიდოდა. დემონსტრაციულად მიუბრუნდა საშას მოხუცი. ხო, ესეც ცნობილი ისტორიაა. თავი დაუქნია ლეონიდმა. საწვავი რომ გაუთავდათ, ტანკი გორაკზე მიწაში ჩაფლეს. მის გარშემო კი სოფელი გააშენეს. რამდენიმე წელიწადს ელაპარაკებოდნენ რადიოთიპ პოლისს. სანამ იმღები არ გაფუჭდა, დაასრულა გაღიზიანებულმა ჰომეროსმა და ისტორია წყალქვეშა ნავის შესახებ სალაპარაკოდ გამოიწვია მეტოქემ. ატომურ გემზე, რომელმაც შორეულ მოგზაურობაში ყოფნის გამო ორმხრივი დაბომბვისას ვერ მოასწრო საბრძოლო პოზიციებზე გასვლა. ხოლო როდესაც გამოცურა, ყველაფერი უკვე კარგად ხნის დამთავრებული იყო. მაშინ ეკიპაჟმა ვლადივოსტოკის სიახლოვეს სამუდამოდ ჩაუშვა გემის ღუზა და მისი რეაქტორით დღემდე მთელი სოფელი იკვებება. დაამატა მოხუცმა. ნახევარი წლის წინ შევხვდი ადამიანს, რომელიც ამტკიცებდა, რომ ამ გემის კაპიტნის პირველი თანაშემწე იყო. მთელი ქვეყანა ველოსიპედით გადმოკვეთა და მოსკოვში ჩამოვიდა. თურმე 3 წელი მოდიოდა. პირადად მას ელაპარაკე? ზრდილობიანად გაიკვირვა ლეონიდმა. პირადად შეუბგვრა ჰომეროსმა. ლეგენდები ყოველთვის მისი ყველაზე საყვარელი თემა იყო და ამ ახალგაზრდა თავხედ ბიჭს ვერაფრით მისცემდა პირველობის უფლებას. სათადარიგოდ კიდევ ერთი საიდუმლო ისტორია ჰქონდა გადანახული. აპირებდა ეს ისტორია სრულიად განსხვავებულ შემთხვევაში მოეყოლა და არასულელური კამათის დროს, მაგრამ რომ ნახა როგორ იცინოდა გაიძვერა მუსიკოსის ენა მოსწრებულობაზე, საშა მოყოლა გადაწყვიტა. პოლიარნიე ზორიზე გსმენიათ რამე? როგორი ზორი? დაიბნა მუსიკოსი. უკიდურესი ჩრდილოეთი კოლსკის ნახევარკუნძული, ქალაქი პოლიარნიე ზორი. თავშეკავებულად გაიღიმა ჰომეროსმა. 1500 კილომეტრზეა მოსკოვიდან.
დაახლოებით 1000-ზე პეტერბურგიდან. მის სიახლოვეს მურმანსკია თავისი საზღვაო ფლოტით. მივარდნილი ადგილი. გამხნევა ლეონიდმა. დიდი ქალაქების საიდუმლო ქარხნებისა და სამხედრო ბაზებისგან ყველა მთავარი სამიზნისგან შორს. ყველა ქალაქი, რომლებიც ჩვენმა რაკეტ საწინააღმდეგო დანადგარებმა ვერ დაიცვა. აღიგავა პირისაგან მიწისა. ქალაქები, სადაც ფარი იყო, სადაც მოიერი შეთვით ფრინავებმა მოასწრეს, მოხუცმა ზევით აიხედა. თქვენც კარგად იცით, მაგრამ იყო ადგილები, რომლებსაც არავინ უმიზნებდა, რადგან არანაირი საფრთხეს არ წარმოადგენდნენ, მაგალითად პოლარნია ზორი. ახლაც არავის არაფერი ესაქმება მასთან, უპასუხა მუსიკოსმა. არადა სულ ტყუილად მოუჭრა მოხუცმა, რადგან პოლარნია ზორისთან რუსეთის ერთ-ერთი უმსხვილესი ატომური ელექტროსადგური მდებარეობდა და თითქმის მთელ ჩრდილოეთს მილიონობით ადამიანს ასობით საწარმოს ამარაგებდა ელექტროენერგიით. მეც იმ მხრიდან ვარ, არხანგელსკიდან და ვიცი, რასაც ვამბობ. ჯერ კიდევ სკოლის მოსწავლე ვიყავი, იმ სადგურზე ექსკურსიაზე რომ წაგვიყვანეს. ნამდვილი ციხესიმაგრე იყო, სახელმწიფოში, თავისი მცირე ჯარით, საკუთარი სოფლის მეურნეობით და სასოფლო სამეურნეო მიწებით. ავტონომიურად ცხოვრობდნენ. ბირთვული ომიც რომ მომხდარიყო, მათ ცხოვრებაში არაფერი შეიცვლებოდა. სევდიანად ჩაიცინა ჰომეროსმა. და რის თქმა გინდათ, აღარც პეტერბურგი, აღარც მურმანსკი და აღარც არხანგელსკი. მილიონობით ადამიანი დაიღუპა. საწარმოები ქალაქებიანად დაიფერფლა. პოლარნია ზორი კი გადარჩა. არც კოლსკის ატომური ელექტროსადგური დაზიანებულა. 1000 კილომეტრის რადიუსში მხოლოდ თოვლი და ყინულოვანი ველები, მგლები და თეთრი დათვები. ცენტრთან არანაირი კავშირი არაა. არა და მათ იმდენი საწვავი აქვთ, რომ 1-2 წელი კი არა, მეტხანსაც შეძლებს დიდი ქალაქის მომარაგებას, მხოლოდ პოლარნია ზორის კი ალბათ 100 წელიწადს ეყოფა. ზამთარს ადვილად გადაიტანენ. ეს ხო ნამდვილი კიდობანია, დაიჩურჩულა ლეონიდმა, ხოლო როდესაც წყალდიდობა დასრულდება და წყალი დაიწევს, არარატის მთის წვერიდან ნამდვილად თავი დაუქნია მოხუცმამ. საიდან იცით ამის შესახებ? მუსიკოს ხმაში აღარც ირონია ეტყობოდა და აღარც მოწყენა. რადისტად მუშაობდი, ყვაყვანით უპასუხა ჰომეროსმა. ძალიან მინდოდა მშობლიურ მხარეში ერთი ცოცხალი ადამიანი მაინც მეპოვა. დიდხანს გაძლებენ ჩრდილოეთში? დარწმუნებული ვარ. მართალია კავშირზე ბოლოს 2 წლის წინ გავედი, მაგრამ წარმოგიდგენიათ, რას ნიშნავს მთელი საუკუნე ელექტროენერგიით, სითბოში, სამედიცინო აპარატურით, კომპიუტერებით, ელექტრონული ბიბლიოთეკებით. თქვენ აღარაფერი იცით ამის შესახებ. მთელ მეტროში 2 კომპიუტერია და ისინიც მხოლოდ სათამაშოდ თუ გამოდგება. წარედ ჩაიძინა ჰომეროსმა და ეს დედაქალაქის მეტროში, თორემ თუ კი სადმე კიდევ არიან ადამიანები, სოფლებს ვგულისხმობ. არა მარტო ხელ ადამიანებს, მათთან ხომ მე-17 საუკუნე იქნება დაბრუნებული, ესეც საუკეთესო შემთხვევაში, თორემ ისე შეიძლება ქვის ხანაც კია, კვარი, საქონელი, ჯადოქრობა, ყოველი მესამე მშობიარობისას იღუპება, საანგარიშოები და არყის ხის ქერქზე ჩანაწერები, მიყურვებული და უკაცრიელი ადგილები, მგლები, დათვები და მუტანტები. მოხუცმა ჩაახველა და მიმოიხედა. თანამედროვე ცივილიზაცია ელექტროენერგიას ეფუძნება, ამოიწურება ელექტროენერგია და დაიღუპება ცივილიზაციაც. შენობა, რომელსაც საუკუნეების განმავლობაში მილიარდობით ადამიანი აგურ-აგურ აშენებდა და რომლის განადგურების შემთხვევაშიც ყველაფერი თავიდან უნდა დაიწყო. გამოვა კი, იქ კი ერთი საუკუნითაა სიცოცხლე გახანგრძლივებული. სწორედ შენიშნეთ, ეს ნოეს კიდობანია, ელექტროენერგიის თითქმის შეუზღუდავი მარაგი. ნავთობი ჯერ უნდა მოიპოვო და გადაამუშაო, ჭაბურღილები დადგა, შემდეგ კი მილებში გაუშვა. მაშ უკან ორთქმავლებისკენ თუ კიდევ უფრო შორეულ წარსულში, იცი რას გეტყვი? აღელვებულმა ჰომეროსმა საშას ხელი ხელში მოიქცია. ადამიანებს არაფერი ემუქრება. ადამიანები ტარაკანებივით გამძლეები არიან. აი ცივილიზაცია კი, მისი შენარჩუნება რთულია. მათთან ცივილიზაციაა? შვიდად იყავით, ბირთვული ინჟინერიის სპეციალისტები, ტექნიკური ინტელიგენცია. პირობები კი ჩვენზე ბევრად უკეთესი აქვთ. 2 ათეული წლის განმავლობაში პოლარნია ზორი საკმაოდ გაიზარდა. მათი რადიო გამუდმებით იმეორებს ყველა გადარჩენილს. ამბობენ ხალხი დღემდე მიდისო. ამის შესახებ რატომ არასდროს მსმენია? ჩაილაპარაკა მუსიკოსმა. ცოტას თუ მსმენია, აქედან მათი ტალღის დაჭერა ძნელია, მაგრამ სცადეთ. თუ კი 2-ოდე თავისუფალი წელი გექნებათ, ჩაიცინა მოხუცმა. მოსახმობი ნიშანია უკანასკნელი ნავსადგური. მეცოდინება. სერიოზულად გადააქნია თავი მუსიკოსმა. ასეთ შემთხვევებს ვაგროვებ. ნუ თუ მათ არაფერი შეხებია, როგორ გითხრათ, გარშემო მიყურებული გარემოა, სადმე სოფელი ან პატარა ქალაქი რომც ყოფილიყო,
მალე გაველურდებოდა. ხანდახან ბარბაროსები ესხმოდნენ თავს. ცხადია ცხოველების თუ შეიძლება ასე უწოდოთ, მაგრამ მათ საკმარისი არსენალი აქვთ. მთელი პერიმეტრი დაცულია მავთულხლართებით, რომელშიც დენი გადის, სადარაჯო კოშკებით. ნამდვილი ციხესიმაგრეა. ყველაზე რთულ პირველ წელიწადს მათ კიდევ ერთი კედლის აშენება მოასწრეს. გარშემო ყველაფერი შეისწავლეს. მურმანსკიმდე მივიდნენ. 200 კილომეტრი გაიარეს. მურმანსკის ადგილას გამდნარი ღრმულებია. ექსპედიციის მოწყობას მოსკოვისკენაც კი აპირებდნენ. მე გადავაფიქრებინე, რა საჭიროა ჭიპლარის გადაჭრა. დაიკლებს რადიაციული ფონი, ახალი ადგილების ათვისება გაადვილდება და მაშინ მანამდე კი აქ რა უნდა აკეთონ. სასაფლაოს მეტი არაფერია, ამოიოხრა ჰომეროსმა. სასაცილო იქნება თუ კაცობრიობა, რომელმაც თავი ატომით გაინადგურა, ატომითვე გადარჩება, თქვა უეცრად ლეონიდმა. სასაცილო არაფერია, მკაცრად მიუგო ჰომეროსმა. პრომეთეს მიერ მოტაცებული ცეცხლის ამბავს გავს, ახსნა ლეონიდმა. ღმერთმა აუკრძალეს პრომეთეს ცეცხლის ადამიანებისათვის გადაცემა. მას კი ადამიანების სიბინძურიდან, სიბნელიდან და სიცივიდან გამოყვანა უნდოდა. წამიკითხავს დამცინავად შეაწყვეტინა ჰომეროსმა ძველი საბერძნეთის მითები და ლეგენდები. წინასწარმეტყველური მითია, შენიშნა ლეონიდმა. ტყუილად კი არ იყვნენ ღმერთები წინააღმდეგნი, იცოდნენ რით დასრულდებოდა ყველაფერი. მაგრამ სწორედ ცეცხლმა აქცია ადამიანად, გააპროტესტა მოხუცმა. თქვენ ფიქრობთ, რომ ელექტროენერგიის გარეშე ადამიანი ისევ ცხოველად იქცევა? კითხა მუსიკოსმა. მე ვფიქრობ, რომ მის გარეშე ჩვენ 200 წლით უკან დავბრუნდებით, ხოლო თუ გავითვალისწინებთ, რომ 1000-დან ერთი გადარჩა და ყველაფერი თავიდანაა ასათვისებელი, ასაშენებელი და შესასწავლი, 500 წლით უკანაც კი. შესაძლოა ვერც ვერასოდეს ავანაზღაუროთ დანაკარგი, არ მეთანხმებით? გეთანხმებით, უპასუხა ლეონიდმა, მაგრამ ნუ თუ ყველაფერი ელექტროენერგიაზეა დამოკიდებული, თქვენ როგორ ფიქრობთ? ხელები გაასავსება მოხუცმა. მუსიკოსმა უცნაურად გახედა და მხრები აიჩეჩა. დუმილი დიდხანს გაგრძელდა. საუბრის ასეთი დასასრული ჰომეროს შეეძლო თავის გამარჯვებად ჩაითვალა. გოგონა აღარ ჭამდა ახალგაზრდას თვალებით და სხვა რამეზე ჩაფიქრებული იყო, მაგრამ როდესაც სადგურამდე სულ ცოტაღა იყო დარჩენილი, მოულოდნელად ლეონიდმა თქვა: მოდით, მაშინ მეც მოგიყვებით ერთ ისტორიას. მოხუცმა დაღლილობა მოიგონა, მაგრამ ზრდილობიანად დაუქნია თავი. ამბობენ, რომ სადგურ სპორტივნაიას შემდეგ დანგრეულ მიწის ზედა გადასასვლელ სოკოლნიჩესკაიამდე ძირითადი გვირაბიდან ქვემოთ მკვეთრად ეშვება რთული ხაზი, რომელიც გისოსებით მთავრდება, ხოლო მის მიღმა ჰერმეტული ჭიშკარია. ჭიშკრის გაღება არაერთხელ სცადეს, მაგრამ უშედეგოდ. მისკენ წასული მარტოხელა გზავრები უკან თითქმის ვერასოდეს ბრუნდებოდნენ, ხოლო მათ სხეულებს მეტროს მეორე ბოლოში პოულობდნენ. ზურმუხტ ქალაქი? სახე მოეღრიცა მოხუცს. ყველასთვის ცნობილია. ლეონიდმა ისე განაგრძო, რომ მოხუცისთვის ყურადღება არ მიუქცევია. ყველასთვის ცნობილია, რომ მეტროს მისწის ზედა გადასასვლელი სოკოლნიჩესკაია პირველსავე დღეს დაინგრა და მისი მომდევნო სადგურები მეტროს მოსწყდა. მიაჩნიათ, რომ ხიდის მეორე მხარეს დარჩენილთაგან ცოცხალი ვერავინ გადარჩა, თუმცა ამის უტყუარი საბუთი არ არსებობს. ზურმუხტ ქალაქი მოუთმენლად ჩაიქნია ხელი ჰომეროსმა. ასევე ყველასთვისაა ცნობილი, რომ მერყევ ქანებზე აგებული მოსკოვის უნივერსიტეტის უზარმაზარი შენობა სიმყარეს ინარჩუნებდა სარდაფებში უზარმაზარი ყინულის გენერატორების წყალობით, რომლებიც ჭაობიან ნიადაგს ყინავდა. მათ გარეშე შენობა დიდი ხნის წინ ჩაცურდებოდა მდინარეში. გაცვეთილი არგუმენტია, მოხუცი მიხვდა, საითაც მიყავდა საუბარი ლეონიდს. 20 წელიწადზე მეტი დრო გავიდა, მიტოვებული შენობა კი რატომღაც ისევ დგას. იმიტომ რომ არაკია ეგ. ამბობენ, რომ უნივერსიტეტის ქვეშ ჩვეულებრივი სარდაფები კი არა, 10 სართულიანი მიწისქვეშა თავშესაფარია, სადაც მხოლოდ ყინულის გენერატორები კი არა, ატომური რეაქტორიცაა. საცხოვრებელი შენობების და უახლოეს მეტროსადგურებთან, მათ შორის მეტრო 2-თან დამაკავშირებელი გვირაბებიც. ლეონიდი საშას დაეჯღანა და გააცინა. ჯერჯერობით ახალი არაფერი მომისმენია. აგდებით უპასუხა ჰომეროსმა. ამბობენ, იქ ნამდვილი მიწისქვეშა ქალაქიაო. მეოცნებეს სახით გააგრძელა მუსიკოსმა. ქალაქი, რომლის მცხოვრებლებმაც ცხადია ისინი არ დაღუპულან, თავი დაკარგული ცოდნის მარცვლების შეგროვებასა და მშვენიერების სამსახურს მიუძღვნეს. ხარჯებს არ იშურებენ გადარჩენილ გალერეებში, მუზეუმებსა და ბიბლიოთეკებში ექსპედიციებს გზავნიან. შვილებს ისე ზრდიან, რომ მათ მშვენიერების აღქმა არ დაკარგონ. იქ მშვიდობა და ჰარმონია სუფევს, განათლებაა მათი იდეოლოგია და ხელოვნებაა მათი რელიგია. იქ კედლები უბადრუკი ზეთის სახებავით ორ ფერში კი არ არის შეღებილი, საოცარი ფრესკებითაა მოხატული. დინამიკებიდან, ბრძანებებისა და განგაშის
სირენების ნაცვლად ბერლიოზი, ჰაიდნი და ჩაიკოვსკი ისმის. წარმოგიდგენიათ, ნებისმიერ შეუძლია დანტეს ციტირება, მხოლოდ ამ ადამიანებმა შეძლეს დარჩენილიყვნენ ისეთებად, როგორებიც იყვნენ ადრე. მეტიც, არა ისეთებად, როგორებიც 21 საუკუნეში იყვნენ, არამედ ისეთებად, როგორებიც იყვნენ ანტიკურ სამყაროში. თქვენ ხომ წაკითხული გაქვთ მითები და ლეგენდები? მუსიკოსმა ისე გაუღიმა ჰომეროს, როგორც გონება სუსტს, თავისუფალნი, თამამნი, ბრძენი, ლამაზნი, სამართლიანი და კეთილშობილნი. მსგავსი არასოდეს არაფერი გამიგონია. ჰომეროს იმედი ჰქონდა, რომ ეშმაკი გოგონას ვერ მოისყიდიდა. მეტროში ლეონიდმა ყურადღებით შეხედა მოხუცს. მეტროში ამ ადგილს ზურმუხტ ქალაქს ეძახიან, მაგრამ მისი მკვიდრნი, როგორც ამბობენ, სხვა სახელს ანიჭებენ უპირატესობას, რომელს აენთო მოხუცი. კიდობანს სისულელეა, სრული სისულელეა. რა თქმა უნდა სისულელეა, ხუმრობით უპასუხა მუსიკოსმა, ეს ხომ ზღაპარია. დობრინინსკაია ქაოსში იყო ჩაფრული. ჰომეროსი შეწუხებული და შეშინებული იყურებოდა, აქეთ-იქით ხომ არაფერი ეშლება? შეიძლება ასეთი რამე ხდებოდეს წრიული ხაზის ერთ-ერთ ყველაზე მშვიდ სადგურზე? მოხუცს ისეთი შთაბეჭდილება ჭრდილება რჩებოდა, რომ ჰანზას ამ რამდენიმე საათში ვიღაცამ ომი გამოუცხადა. პარალელურ გვირაბში სატვირთო დრეზინას ცლიდნენ. წინსაფრიანი სამხედრო სანიტრები პლატფორმაზე გაშლილ ბრეზენტზე აწყობდნენ ცხედრებს. ერთი უთავო იყო, მეორეს სახე აღარ ჰქონდა, მესამეს ნაწლავები გადმოყროდა. ჰომეროსმა საშას თვალებზე ააფარა ხელი. ლეონიდმა კი ღრმად ჩაისუნთქა და შებრუნდა. რა მოხდა? კითხა სამეულის მცველთაგან ერთ-ერთმა სანიტარს. ჩვენი ყველა გუშაგი მთავარი ჟოდან მოკლეს. ვერც ერთი ვერ გადარჩა. არ ვიცით ეს ვინ ჩაიდინა. სანიტარმა ხელები წინსაფარზე შეიწმიდა. ძმა მომიკიდე რა, თორემ ხელები მიკანკალებს. თავარი ჟო, ანუ ხაზი ობობა პაველეცკაიას რადიალური ხაზიდან იწყებოდა და აერთიანებდა 4 ხაზს. წრიულს, ნაცრისფერს, ნარინჯისფერს და მწვანეს. ჰომეროსი ფიქრობდა, რომ ჰანტერი სწორედ ამ გზას აირჩევდა. ყველაზე მოკლეს, მაგრამ ჰანზას მიერ ყველაზე უკეთ კონტროლირებაც. რაში დასჭირდა ასეთი სისხლის ზღვა? მათ გაუხსნეს პირველებმა ცეცხლი თუ გვირაბის სიბნელეში ვერც კი მოასწრეს ჰანტერის გარჩევა? ანდა სად არის ახლა? ღმერთო, კიდევ ერთი თავი, როგორ შეეძლო ამის ჩადენა? ჰომეროს დამსხრეული სარკე და საშას სიტყვები გაახსენდა. ნუ თუ საშა მართალი იყო, ნუ თუ თავის თავს ეწინააღმდეგებოდა, როდესაც თავს იკავებდა ზედმეტი მკვლელობისგან, ხოლო სარკე იმიტომ გატეხა, რომ უნდოდა იმ მახინჯი საშინელი ადამიანისათვის დაერტყა, რომლადაც თანდათან იქცეოდა. არა, ჰანტერმა სარკეში ადამიანი კი არა ურჩხული დაინახა, მაგრამ მხოლოდ მინა დალეწა და ერთი ურჩხული 1000-ად აქცია. იქნებ მოხუცმა თვალი გააყოლა სანიტრების გზას დრეზნიდან პლატფორმამდე. მერვე უკანასკნელი იქნებ სწორედ სარკიდან უყურებდა ადამიანი, ძველი ჰანტერი, ის კი ურჩხული უკვე გარეთ იყო. და მართლაც რა აქცევს ადამიანს ადამიანად? ის დედამიწაზე უკვე მილიონ წელზე მეტია დადის, მაგრამ მაგიური ტრანსფორმაციით ჯოგის მოხერხებული, ცხოველისგან განსხვავებული არნახულ არსებად სულ რაღაც 10,000 წლის წინ გადაიქცა. მთელი თავისი ისტორიის 99% გამოქვაბულებში გაატარა და ხორცს ჭამდა. არ იცოდა როგორ გამთბარიყო, შეექმნა ინსტრუმენტები და ნამდვილი იარაღი, ნორმალურად ლაპარაკიც კი არ შეეძლო. გრძნობებითაც მაიმუნისგან ან მგლისგან არ განსხვავდებოდა. შიმშილი, შიში, შეჩვევა, კმაყოფილება. როგორ შეძლო რამდენიმე საუკუნეში ესწავლა მშენებლობა, აზროვნება და თავისი ნააზრევის ჩაწერა, შეცვალა ბუნებაში არსებული მასალები და გამომგონებელი გამხდარიყო, რაში დასჭირდა ხატვა და როგორ აღმოაჩინა მუსიკა, როგორ დაიპყრო მთელი მსოფლიო და გარდაქმნა თავისი მოთხოვნილებების შესაბამისად, რა შესძინა ამ 10,000-მა წელიწადმა ცხოველს, ცეცხლი, მან მისცა ადამიანს საშუალება მოეთვინიერებინა და უკაცრიელ ცივ მიწაზე თან წაიღო სინათლე და სითბო, კოცონზე შეეწვა ნანადირევი და ამით სიამოვნება მიიღო, მაგრამ რა შეიცვალა ამით? ადამიანმა მხოლოდ თავისი სამფლობელო გააფართოვა. ვირთხებმა კი ცეცხლის გარეშეც შეძლეს მთელი პლანეტის დაპყრობა და დარჩნენ იმად, რაც თავიდან იყვნენ, საზრიან ჯოგად მცხოვრებ ძუძუმწოვრებად. არა, ცეცხლი არაფერ შუაშია, ყოველ შემთხვევაში მხოლოდ ცეცხლი არა, მართალი იყო მუსიკოსი. კიდევ იყო რაღაც, მაგრამ რა? ენა, ეს ნამდვილად განასხვავებს დანარჩენი ცხოველებისგან. ნედლი აზრის სიტყვის ბრილიანტებად გადამუშავება, რომელიც შეიძლება საერთო
მონეტად იქცეს და ყველგან იყოს მიმოქცევაში. რაც თავში ხდება, იმის გადმოცემა კი არა, უფრო დალაგება. გამდნარი ლითონივით თხევადი ჩამოუყალიბებელი აზრებისათვის მკაფიო ფორმის მიცემა, გონების სიცხადე და სიფხიზლე, ბრძანებებისა და ცოდნის ბაგიდან ბაგეზე მკაფიოდ და ერთმნიშვნელოვნად გადატანა. აქედან გამომდინარე კი ორგანიზებისა და დაქვემდებარების ჯარების, შეკრებისა და სახელმწიფოების შენების უნარი, მაგრამ ჭიანჭველები ხომ სიტყვების გარეშეც ახერხებენ კომუნიკაციას, ნამდვილ მეგაპოლისებს ქმნიან, საკუთარ ადგილს პოულობენ ურთულეს იერარქიაში. ზედმიწევნით ზუსტად ატყობინებენ ერთმანეთს ინფორმაციასა თუ ბრძანებებს. ლეგიონში იწვევენ ათასობით უშიშარს და დიდი იმპერიის დაუნდობელ მებრძოლებად ერთიანდებიან. იქნება ასოები, მათ გარეშე ცოდნის შეგროვება შეუძლებელი იქნებოდა. აგურები, რომლისგანაც ზეცად აზიდული მსოფლიო ცივილიზაციის ბაბილონის გოდოლი შენდებოდა და რომელთა გარეშეც სიბრძნის გამოუწვავი თიხა ერთი თაობის მიერ ათვისებული დაირღვეოდა და დაიბზარებოდა, ჩამოიშლებოდა და მტრად იქცეოდა, რადგან თავის წონას ვერ გაუძლებდა. მათ გარეშე ყოველი მომდევნო თაობა დიადი კოშკის მშენებლობას თავიდან დაიწყებდა, მთელი ცხოვრება იწვალებდა ძველი თიხით შელესილი ქოხის ნანგრევებთან და ისე მოკვდებოდა, რომ მომდევნო სართულს ვერ დააშენებდა. ასოებმა, ანუ დამწერლობამ, ადამიანს შესაძლებლობა მისცა დაგროვილი ცოდნა თავის ვიწრო ქალადან გარეთ გაეტანა და შთამომავლობისათვის ზუსტად შეენახა, რათა მათ აღმოჩენილის ხელახლა აღმოჩენა არ დასჭიროებოდათ და შენება წინაპართაგან დატოვებული მყარი ფუნდამენტიდან გაეგრძელებინათ. მაგრამ მარტო ასოები ხომ არა? გლებს რომ წერა შეძლებოდათ, მათი ცივილიზაცია დაემსგავსებოდა ადამიანისას და საერთოდ ექნებოდათ კი ცივილიზაცია. მაზღარი მგელი განცხრომაშია, ალერსიანია და თამაშობს, სანამ შიმშილი მორიგი მოქმედებისკენ არ უბიძგებს. დანაყრებულ ადამიანში სხვაგვარი სევდა იღვიძებს, შეუმჩნეველი აღუწერელი, ის რაც აიძულებს მას საათობით უყუროს ვარსკვლავებს, ჟანგმიწით კაწროს გამოქვაბულის კედლები, საბრძოლო გემის თეთრი კიჩო მოაჩუქურთმოს, საუკუნეების განმავლობაში აშენოს ქვის კოლოსი. იმის ნაცვლად, რომ ციხე-სიმაგრის კედლები გაამყაროს, ადამიანი მთელ თავის ცხოვრებას მჭერმეტყველების განვითარებას უძღვნის. იმის ნაცვლად, რომ ხმლის ფლობის ხელოვნებაში დაოსტატდეს, სწორედ ეს სევდა აიძულებს ყოფილი მემანქანის თანაშემწესას დარჩენილი ცხოვრება წიგნების კითხვასა და ძიებას მიუძღვნას, ძიებას და ცდელობას დაწეროს რაიმე ისეთი. სევდის დაძლევას ბინძური და ღარიბი ხალხი მოხეტიალე მევლიოლინეს მოსმენით, მეფეები ტრუბადურებისა და ფერმწერების მფარველობით, ხოლო მიწის ქვეშ დაბადებული გოგონა ჩაის პაკეტის საათობით თვალიერებით ცდილობს. გაურკვეველი, მაგრამ ძლიერი ძახილი, რომელიც შიმშილის გრძნობასაც კი ახშობს, მხოლოდ ადამიანს აქვს. ეს ძახილი ხომ არ ასწავლის ადამიანს ოცნებას, აძლევს იმედს და დანდობის გამბედაობას, თუმცა სიყვარული და თანაგრძნობა, რომელიც ადამიანს ხშირად მხოლოდ თავის თვისებად მიაჩნია, რომ ძაღლსაც შეუძლია მონატრება და თავისი ცხოვრების აზრის სხვაში დანახვა. ძაღლი, რომელსაც პატრონი უკვდება, ზოგჯერ მზად არის თავადაც მოკვდეს, ოღონდ კი მასთან დარჩეს, მაგრამ ძაღლს ოცნება არ შეუძლია. გამოდის მშვენიერების სევდა და მისი დაფასება აქცევს ადამიანს ადამიანად, ფერთა შეხამებით, მუსიკის ჰანგებით, ტეხილი ხაზებით და დახვეწილი სიტყვათა წყობით ტკბობის საოცარი უნარი, მათგან სულის ტკბილი მწარე ძახილის გამოძახილი, ნებისმიერ სულს რომ გააღვიძებს, გასუქებულსაც დაკოჟრილსაც, ნაწიბურ მოდებულსაც და დაეხმარება მათ წანაზარდების მოშორებაში, შესაძლებელია, მაგრამ მაინც არა მხოლოდ ეს. ავტომატის ჯერისა და შებოჭილი შიშველი ხალხის სასოწარკვეთილი ყვირილის გადასაფარად. ადამიანები იძულებულნი იყვნენ ვაგნერის დიდებული სიმფონია ბოლოხმაზე აეჟღერებინათ. წინააღმდეგობა არ ჩანა, მხოლოდ ერთი მეორეს უსვამდა ხაზს. მაშ კიდევ რა? და ამ დღევანდელ ჯოჯოხეთში რომ გადარჩეს ადამიანი, როგორც ბიოლოგიური არსება, შეძლებს კი შეინარჩუნოს თავისი არსის სუსტი, თითქმის შეუგრძნობელი, მაგრამ უდაოდ რეალური ნაწილი. ნაპერწკალი, რომელმაც 10,000 წლის წინ ნახევრად მშიერი მხეცი აქცია არსებად, რომელსაც ფიზიკურ შიმშილზე მეტად სულიერი შიმშილი სტანჯავს, მშფოთვარე არსებად, რომელიც მუდმივად იბრძვის სულიერ სიდიადესა და სიმდაბლეს შორის, მტაცებლებისათვის უცხო, აუხსნელ კეთილშობილებასა და გაუმართლებელ სისასტიკეს შორის, რომლის მსგავსიც მწერების სასტიკ სამყაროშიც კი არ არსებობს.
არსებად, რომელიც დიდებული სასახლეების შენობასა და საოცარი ტილოების შექმნაში ერთი მხრივ შემოქმედს ეჯიბრება, მეორე მხრივ კი გაზის კამერებს და წყალბადის ბომბს ქმნის, რომ თავისივე შექმნილი მოსპოს და თავისივე მსგავსი გაანადგუროს. არსებად, რომელიც პლაჟზე დიდი მონდომებით ქვიშის კოშკებს აგებს და მერე ასეთივე გატაცებით ანგრევს მათ. არსებად, რომელმაც არაფერში იცის ზღვარი, არ იცის როგორ დაიკმაყოფილოს უცნაური შიმშილი, მაგრამ მთელ თავის ცხოვრებას ამის მცდელობაში ატარებს ადამიანად. დარჩება კი ეს მასში? დარჩება კი ეს მისგან? თუ ისტორიის დიაგრამაზე სუსტ ფეთქად დარჩება თავის წარსულში და უცნაური 1%-იანი გადახვევის შემდეგ უკან დააბრუნებს თავის დასაბამ უმეცრებაში, მძიმე ხანაში, სადაც ურიცხვი თაობები ერთმანეთს ცვლიდნენ მიწისთვის თვალ მოუშორებლად და სადაც 10, 100, 500, 1000 წელი ერთნაირად შემჩნევლად გადის? ეს სიმართლეა? კონკრეტულად რა გაუღიმა ლეონიდმა ზურმუხტ ქალაქის შესახებ კიდობანზე, რომ ასეთი ადგილი არსებობს მეტროში? კითხა ჩაფიქრებულმა საშამ, რომელიც თავის ფეხებს დაყურებდა. ჭორები დადის. ორჭოფულად უპასუხა ლეონიდმა. კარგი იქნებოდა ერთხელ მაინც მოხვედრილიყავი იქ, ამოიოხრა გოგონამ. როდესაც იქ ზემოთ სეირნობდი, გული დამწყდა იმის გამო, რომ ადამიანები ერთი შეცდომის გამო ვეღარასოდეს დააბრუნებენ იმას, რაც იყო. არა და რა კარგი იყო ალბათ. შეცდომის, ეს შეცდომა კი არა, უმძიმესი დანაშაულია. სერიოზულად უპასუხა მუსიკოსმა. მთელი მსოფლიო დაანგრიო, 6 მილიარდი ადამიანი მოკლა შეცდომა? და მაინც მე და შენ ხომ იმსახურებთ პატიებას? ყველა იმსახურებს, ყველას უნდა მიეცეს შანსი, რომ შეიცვალოს და ყველაფერი შეცვალოს. თავიდან სადოს, კიდევ ერთხელ თუნდაც უკანასკნელად. საშა გაჩუმდა, ძალიან მინდა ვნახო, როგორ იყო იქ სინამდვილეში. ადრე არ მაინტერესებდა, მეშინოდა და ყველაფერი მახინჯი მეჩვენებოდა. თურმე არასწორ ადგილას ავდიოდი, რა სისულელია, ის ქალაქი ზემოთ ისეთია, როგორც ჩემი ცხოვრება ადრე. მას მომავალი არ აქვს, მხოლოდ მოგონებები, თანაც სხვისი, მხოლოდ მოჩვენებები. სანამ იქ ვიყავი, რაღაც ძალიან მნიშვნელოვანს მივხვდი. საშას სიტყვა გაუწყდა. მივხვდი, რომ იმედი სისხლივითაა. სანამ შენ ზარღვებში მიედინება, ცოცხალი ხარ. მინდა იმედი მქონდეს. რა გინდა ზურმუხტ ქალაქში? კითხა მუსიკოსმა. მინდა ვნახო, ვიგრძნო როგორი იყო ცხოვრება. შენ თვითონ არ თქვი, იქ ადამიანები მართლა სხვანაირები უნდა იყვნენ. ადამიანები, რომლებსაც არ დავიწყებიათ გუშინდელი დღე და აუცილებლად გაუთენდებათ ხვალინდელი. ნამდვილად სხვანაირები უნდა იყვნენ. ისინი აუჩქარებლად მიდიოდნენ დობრინინსკაიას დარბაზში დაცვის თანხლებით. ჰომეროს მარტო დაეტოვებინა ისინი და სადგურის უფროსთან შეხვედრაზე წასულიყო. რატომღაც აგვიანდებოდა. დობრინინსკაიას მარმარილოს შტრიხებში საშა მინიშნებებს ხედავდა. ლიანდაგებისკენ მიმავალ მოპირკეთებული დიდ თაღებს პატარა დეკორატიული ყრუ თაღები ცვლიდა. დიდი პატარა ისევ დიდი და მერე ისევ პატარა. თითქოს ხელი ჩაკეტებული კაცი და ქალი გოგონას მოუნდა თავადაც ჩაიკიდა ხელი მამაკაცის ძლიერი და ფართო ხელისთვის. თუნდაც ცოტა ხნით შეეფარებინა თავი. აქაც შეიძლება ახალი ცხოვრების დაწყება. ლეონიდმა თვალი ჩაუკრა. სადღაც წასვლა და რაღაცის ზემნა რა საჭიროა? ზოგჯერ გარშემო მიმოხედვაც საკმარისია. და რას ვხედავ მე? მე მხედავ. ლეონიდმა მოჩვენებითი მორიდებულობით დახარა თავი. შენ უკვე დაგინახე და მოგისმინე. ბოლოს გაიღიმა საშამ. როგორც ყველას, მეც ძალიან მომწონს შენი მუსიკა. ტყვეები საერთოდ არ გჭირდებოდა? იმდენი გადაიხადე, რომ აქ შემოვეშვით. მხოლოდ საჭმლისთვის სამყოფი მჭირდება და ყოველთვის ყოფნის კიდეც. სისურველია ფულისთვის დაკვრა. აბარისთვის უკრავ, მუსიკისთვის, გაიცინა მან, ხალხისთვის. უფრო სწორად იმისთვის, რასაც მუსიკა უშვება ადამიანებს. და რას უშვება? ყველაფერს რაც გინდა. ლეონიდი ისევ დასერიოზულდა. ისეთი მელოდიაც მაქვს, რომელიც შეგაყვარებს და ისეთიც, რომელიც აგატირებს. ის, რომელსაც მაშინ უკრავდი, საშა მეჭვით შეხედა ბიჭს, ის უსახელო, რას გაიძულებს? ეს ლეონიდმა შესავალი დაუსტვინა. ეს არაფერს უბრალოდ ტკივილს ხსნის. ეი შენ! ჰომეროსმა რვეული დახურა და ხის მოუხერხებელ სკამზე შეიშმუშნა. მორიგე პატარა მაგიდასთან იჯდა. მთელი მაგიდა კი სამ შავ უღილაკებოდა უციფერ ბლატო ტელეფონს ეკავა. ერთ-ერთზე წითელი ღილაკი ციმციმებდა. ანდრეი ანდრეევიჩი გათავისუფლდა. შენთვის 2 წუთი აქვს. როგორც კი შეხვალ, საქმეზე გადადი.
ბოდიას ნუ დაიწყებ. კაცრად დაარიგა მორიგემ ჰომეროსი. 2 წუთი რას მეყოფა? ამოიოხრა მოხუცმა, მე გაგაფრთხილე და ხრები აიჩეჩა მორიგემ. 5 წუთიც კი არ ეყო. მოხუცმა არ იცოდა რით დაეწყო, რით დაესრულებინა, რა ეკითხა, რა ეთხოვ, არა და დობრინსკაიას უფროსის გარდა თხოვნით ვერავის მიმართავდა. თუმცა ანდრეი ანდრეევიჩს სუკან სამხედრო კიტელიან ჯანიანსა და გაუფრთხილ კაცს დიდი დრო არ დაუთმია მისთვის. შენ რა არ გესმის? მე აქ ფორსმაჟორული სიტუაცია მაქვს, 8 ადამიანი მომიკლეს, შენ კი რაღაც ეპიდემიაზე მებოდიალევი. აქ არაფერ შუაში, ან შენ თვითონ მოშორდი აქედან, ან ზვიგენივით ასხმარტალებული სადგურის უფროსი სკამიდან ისე სწრაფად წამოხდა, ლამის მაგიდა გადააყირავა. ხმაურზე ოთახში გაოცებულმა მორიგემ შემოყო თავი. ჰომეროსის დაბნეული წამოდგა დაბალი სკამიდან. მე თვითონ, მაგრამ რატომ შეიყვანეთ მაშინ ჯარები სერპუხოვსკაიაზე? რა შენი საქმეა? სადგურზე ლაპარაკობენ რომ რას ლაპარაკობენ? იცი რას გეტყვი? პანიკას ნუთესავ, გასაგებია? პამ და პაშ დაამწყდია გალიაში. ჰომეროსი თვალის დახამხამებაში გააგდეს მისაღებში და მცველმა გვერდითა დერეფანში ცემატყეპით გაათრია. სახეში ერთ-ერთი გალაწუნების დროს რესპირატორი მოზრა. მოხუცმა სუნთქვის შეკავება სცადა, მაგრამ ამ დროს კუჭის თავში ჩაარტყეს და მანაც ხელებისგან თავი ვეღარ შეიკავა. ამ დროს ზვიგენი გამოდგა კაბინეტის ზღურბლზე და მცველს გაზახა. ჯერ იჯდეს, მოგვიანებით გავარკვევთ. შენ ვიღა ხარ? ჩაწერილი ხარ? მიაძახა მომდევნოს. ჰომეროსმა მისკენ შებრუნება მოასწრო. სამიოდე ნაბიჯის მოშორებით გულხელ დაკრეფილი ჰანტერი იდგა. მჭიდრო ფორმა ეცვა, აწეული, მუზარად კი სახეს უჩრდილავდა. თითქოს ვერ იცნო მოხუცი, ჩარევა არც უფიქრია. ჰომეროსის გასაკვირად ჰანტერის ტანსაცმელზე ერთადერთი წითელი ლაქა მისივე ჭრილობიდან გამონაჟონი სისხლი იყო. ჰანტერმა სადგურის უფროსზე გადაიტანა ცივი მზერა და ისე დაიძრა მისკენ, თითქოს მის კაბინეტში შესვლას პირდაპირ მისი სხეულის გავლით აპირებდა. დაბნეულმა სადგურის უფროსმა უკან დაიხედა შესასვლელი ბურტყუნით გაუთავისუფლა. მცველი, რომელსაც ჰომეროსი ლამის იღლიაში ამოეჩარა, მორიგი ბრძანების მოლოდინში გაშიშდა. ჰანტერიმ სუკანს კაბინეტში შეჰყვა. სადგურის უფროსის დიდგულობა სადღაც გამქრალიყო. ბრიგადირი ბრძანებულ ჩურჩულზე გადავიდა. მორიგემ ჰომეროს თავი ანება და კართან მივიდა. ზურბს გადააბიჯა. წამის შემდეგ ოთახიდან გინების კორიანტელი გამოვარდა, რასაც სადგურის უფროსის ღრიალი მოჰყვა და ეგ პროვოკატორი გაათავისუფლე. დამდუღრულივით აჭარხლებულმა მორიგემ კარი გამოიხურა. თავის ადგილთან მილასლასდა და საჩუქრის შესაფუთ ქაღალდზე დაბეჭდილი საინფორმაციო ბროშურაში ჩარგო თავი. როცა ჰომეროსი მტკიცედ დაიძრა უფროსის კაბინეტისკენ, მორიგე კიდევ უფრო მოიკუნდა. მიმდინარე მოვლენები ამიერიდან მას აღარ ეხებოდა. ჰომეროსმა გამარჯვებული სახით გადახედა სახეზე გაზეთაფარებულ მცველს და მისი ტელეფონებიც შეათვალიერა. მოციმციმე ტელეფონზე ჭუჭყიანი თეთრი პლასტერი დაეკრათ. ვიღაცას ბურთულიანი ლურჯი კალმით გაურკვევლად დაეწერა ერთადერთი სიტყვა: ტულსკაია. ჩვენ ორდერთან გვაქვს კავშირი. დობრინსკაიას გაუფრთხილი უფროსი თითებს ამტკაცუნებდა და ბრიგადირისთვის თვალის გასწორებას ვერ ბედავდა. ამ ოპერაციის შესახებ კი არავის გაუფრთხილები ვართ. მე ასეთი გადაწყვეტილების დამოუკიდებლად მიღება არ შემიძლია. მაშინ ცენტრალნაიაზე დარეკეთ, შესათანხმებლად ცოტა დრო გაქვთ. ისინი არ დამთანხმდებიან. ეს ჰანზას სტაბილურობას საფრთხის ქვეშ დააყენებს. არ იცით რომ ჰანზასთვის ეს ყველაზე მნიშვნელოვანია? ჩვენ ყველაფერს ვაკონტროლებთ. რა ჯანდაბად გინდათ სტაბილურობა, თუ კი ზომებს არ მივიღებთ? სიტუაცია სტაბილურია, არ მესმის რა არ მოგწონთ. ანდრეი ანდრეევიჩმა ჯიუტად გააქნია მძიმე თავი. ყველა გასასვლელი კონტროლდება, თაგვიც კი ვერ გამოძრება. მოდით დაველოდოთ, სანამ ყველაფერი თავისით არ მოგვარდება. თავისით არაფერი არ მოგვარდება, დაიღრიალა ჰანტერმა. ვიღაც მოახერხებს გამოქცევას ზემოთ ჰავა და შემოუვლის, ან სხვა შემოვლით გზას იპოვის. სადგური უნდა გაიწმინდოს ყველა ინსტრუქციის მიხედვით. არ მესმის თქვენ თვითონ რატომ არ იზრუნდეთ აქამდე? იქ შეიძლება ჯანმრთელი ადამიანებიც იყვნენ. როგორ წარმოგიდგენიათ, ჩემს ბიჭებს უბრძანო მთელი ტულსკაია გადაწვან? სექტანტების მატარებელიც? იქნებ სერპუხოვსკაიას ზედ მივაყოლოთ? ნახევარზე მეც იქ ბოზები და უკანონოდ გაჩენილი შვილები ყავს. არა, იცით რა, ჩვენ ფაშისტები არ ვართ, ომია, მაგრამ ავადმყოფების დახოცვა, როდესაც ბელორუსკაიაზე თურქული იყო, მაშინ ღორების კი ცალ-ცალკე გაჰყავდათ, რომ ავადმყოფი მომკვდარიყო და ჯანმრთელი გადარჩენილიყო. ისინიც კი არა მოუწყვეტიათ ერთიანად.
ღორები ხო, მაგრამ ადამიანები ცივად ჩაილაპარაკა ჰანტერმა. არა, თავი ისე გააქნია უფროსმა და უფლის წვეთები მიმოფათა. არ შემიძლია, ეს არა ადამიანობაა. მერე ჩემს სინდისზე უნდა იყოს. მე კი არ მჭირდება ღამეული კოშმარები. თქვენ პირადად კი არ მოგიწევთ ამის გაკეთება. ამ საქმისთვის არიან ადამიანები, რომლებიც სიზმრებს არ ხედავენ. თქვენ მხოლოდ თქვენ სადგურზე გაგვატარეთ და მორჩა. პოლისში შიკრიკები გავაგზავნე ვაქცინის შესახებ რომ გაიგონ. ანდრეი ანდრეევიჩმა ოფლის სახელოთი მოიწმინდა. არის იმედი რომ არანაირი ვაქცინა არ არსებობს და არც იმედია. საკმარისია სირაქლემობა. რატომ ვერ ვხედავ აქ ცენტრალნაიას სანიტარულ დანაყოფს? რატომ ამბობთ მათთან დარეკვაზე და ორდენის ლეგიონის გატარებაზე უარს? სადგურის უფროსი ჯიუტა დუმდა და კოტიტა თითებით კიტელზე ღილის შეკვრას ამაუცდილობდა. მერე გაქუცულ ბუფეტთან მივიდა. ჭიქაში სურნელოვანი ნაყინი დაიცხა და ერთყულპად გადაკრა. იმიტომ რომ თქვენ არ გიცნობებიათ, დაასრულა ჰანტერმა. მათ არაფერი იციან. თქვენს მეზობელ სადგურზე ეპიდემიაა და მათ კი არ შეატყობინეთ. მეზობელ სადგურზე ეპიდემია ჩემს გადადგომას ნიშნავს. ზვიგენს ხმა ჩაუწყდა. დავუშვი, ვერ აღვკვეთე. ჰანზას სტაბილურობას საფრთხე შევუქმენი. მეზობელ სადგურზე, სერპუხოვსკაიაზე, იქ ჯერჯერობით სიმშვიდეა, მაგრამ მე გვიან მივხვდი. დროულად ვერ მოვახდინა რეაგირება. საიდან უნდა მცონოდა და ჯარები დამოუკიდებელ სადგურზე გვირაბების გადაკეტვა როგორ აუხსენით ყველას? ბანდიტები, ამბოხებულები, ასეთი რამ ყველგან შეიძლება მოხდეს. არაფერი განსაკუთრებული არა ამაში. და ახლა აღიარება დაგვიანებულია. თავი დაიქნია ბრიგადირმა. ახლა ჩემი გადადგომა აღარ იკმარებს. ანდრეი ანდრეევიჩმა დაისხა და მაშინვე გადაჰკრა მეორე ჭიქა. ამაზე უკვე უმაღლესი სასჯელია და ახლა რას აპირებთ? ველოდები უფროსი თავის მაგიდაზე ჩამოჯდა. ველოდები იქნებ მათ ზარებს რატომ არ პასუხობთ? საუბარში ჩაერია ჰომეროსი. ტელეფონი ლამეს აფეთქდეს, ტულსკაიადან გირეკავენ, იქნებ არაფეთქდება. ჩამქრალი ხმით უპასუხა უფროსმა. ზარი გამოვურთე. მხოლოდ ნატურა ციმციმებს და რა კი ციმციმებს, ესე იგი ჯერ ისევ ცოცხლები არიან. რატომ არ პასუხობთ? კითხვა გაუმეორა გაბოროტებულმა მოხუცმა. რა უთხრა რომ მოითმინონ? რომ მალე გამოჯანმრთელდნენ? რომ დახმარება მალე მოვა? რომ შუბში ტყვია დაიხალონ? დევნილებთან საუბარიც მეყო. გაცეცხლდა სადგურის უფროსი. მოკეტევ, ჩუმად უბრძანა მას ჰანტერმა და მომისმინე. 24 საათის შემდეგ დანაყოფთან ერთად დავბრუნდები. ყველა პოსტედს დაუბრკოლებლად უნდა გამატარონ. სერპუხოვსკაიას არ გახსნი. ჩვენ ტულსკაიაზე შევალთ და გავწმენთ თმას. თუ საჭირო გახდება, სერპუხოვსკაიასაც გავწმენთ. პატარა ომს გავითამაშებთ. შენ არაფრის გაკეთება არ მოგიწევს. მე თვითონ აღვადგენ სტაბილურობას. დაუძლურებელმა ველოსიპედის დახრეტილი კამერასავით დაფუშულმა უფროსმა უსიცოცხლოდ დაუქნია თავი. კიდევ დაისხა ნაყენი, დაყნოსა და სანამ გადაკრავდა ხმადაბლა ჰკითხა. ხელები რომ იდაყვებამდე სისხლში გექნება, არ გეშინია? სისხლს ცივი წყალი ადვილად აშორებს, უთხრა მას ჰანტერმა. როდესაც სტუმრები კაბინეტიდან გავიდნენ, ანდრეი ანდრეევიჩმა ღრმად ჩაისუნთქა და ომახიანად იხმო მორიგე. ისიც სწრაფად შევიდა ოთახში და კარი ხმაურით მიიხურა ზურგს უკან. მოხუცი ჩამორჩა ჰანტერს, მაგიდისკენ დაიხარა. ძველი აპარატის შავი ყურმლი მოგლიჯა და ყურზე მიიდო. ალო, გისმეთ? ხმამაღლა ჩაძახა ყურმლში. სიჩუმე იყო, მაგრამ არა ისეთი, როგორც დაზიანების დროს. თითქოს მეორე მხარეს ყურმლი გადაედოთ, მაგრამ არავინ იყო რომ ეპასუხა. თითქოს მეორე ყურმლი, რომელშიც მოხუცის ხმა ისმოდა, მკვდარს ჰქონდა ყურთან მიდებული. ჰანტერმა ავად გამოხედა კარის ზღურბლიდან. მოხუცმაც ყურმლი თავის ადგილზე დააბრუნა და მორჩილად მიყვა უკან. პოპო, სასწრაფო დადექი. მეთაურის მძლავრი ფანძრის შუქმა ქუთუთოები დაუხრიტა გუგებში, გაატანა და ტვინს ნათელი მოფინა. ძლიერმა ხელმა შეანჯრია, შემდეგ კი გაუპარსավ სახეში სილა გაატნა არჭომს. არჭომა თვალები ძლივს გაახილა. ლოყის სრესით საწოლიდან ნიატაკზე გადმოვარდა. სასწრაფოდ გაიჭიმა და სამხედრო სალამი მისცა უფროს. სად გაქვს იარაღი? აიღა და სასწრაფოდ უკან გამომყევი. ცხადია ფორმით თვლემდა. არჭომმა ძველმანებში გახვეული კალაშნიკოვი აიღო, რომელიც ღამე ბალიშის მაგიურობას უწევდა და ჯერ კიდევ გამოუფხიზლებელი გაჰყვა მეთაურს, რადგან რამდენ ხანს მოახერხა ძილი? 1 საათს, 2 საათს, თავი უგუგუნებდა, ყელი უშრებოდა. იწყება, სახეში ალკოჰოლის ოხშივარი შეანთქია მეთაურმა. რა იწყება? შეშინდა არჭომი. ნახავ, კიდევ ერთი მჭიდი დაგჭირდება.
ფართო უსვეტებო ტულსკაია, რომელიც ერთ-ერთი საოცრად მსხვილი გვირაბის ზედანაწილს გავდა, თითქმის მთლიანად წყდიათში იყო ჩაფრული. რამდენიმე ადგილას სინათლის სუსტი შუქი მოძრაობდა, აბსოლუტურად უსისტემო, თითქოს ფანარი პატარა ბავშვებს ან ამ მაიმუნებს ჩაეგდოთ ხელში, მაგრამ საიდან უნდა გაჩენილიყვნენ აქ მაიმუნები? არწმუნი უცებ გამოფხიზლდა, ფრთხილად შეამოწმა ავტომატი და მიხვდა რაც მოხდა. ვერ შეაკავეს, ან იქნებ ჯერაც არ არის გვიან. სამორიგეოდან გამოცვენილებს კიდევ ორი ძილისგან სახე დასებებული მებრძოლი შეუერთდა. გზადაგზა მეთაურს უერთდებოდა ყველა, ვისაც კი ფეხზე დგომა და იარაღის დაჭერა შეეძლო. მათაც კი ვინც უკვე ახველებდა. მძიმე დახუთულ ჰაერში უცნაური ავის მომასწავლებელი ხმები ისმოდა. არც ყვირილი, არც ტირილი, არც ბრძანება. ასობით ადამიანის წყვეტილი სასოწარკვეთილებით სავსე შეშინებული. რკინის წკრიალსა და ჭრიალში არეული კუნესა ერთდროულად 2, 3, 10 ადგილიდან მოდიოდა. პლატფორმა ჩამოხეული და ჩამოძონძილი კარვებით მეტალის ფირფიტებისგან შეკრული საცხოვრებელი ჯუხურებით, ვაგონების გადასაკრავებით, ფანერის დახლებითა და ვიღაცის მიტოვებული ბარგი ბარხანით იყო ჩახერგილი. მეთაური ისე მიაპავდა ნაგვის გორებს, როგორც ყინულ მჭრელი ტორისებს და წინ მიიწევდა. უკან კი არწიომი და კიდევ ორნი მიყვებოდნენ. წყდიადიდან მარჯვენა ლიანდაგზე მდგარი დანაწევრებული მატარებელი გამოჩნდა. შუქი ორივე ვაგონში ჩამქრალ იყო. გაღებული კარები ჯებირების ნატეხებად იყო გადაღობილი. შიგნით კი მუქი მინების უკან ღელავდა. დუღდა ადამიანთა საშინელი მასა. ჯებირებს მავთულებს მოჭიდებული ხელები არყევდა და აჯანჯღარებდა. ყოველ შესასვლელთან შეიარაღებული არიწინაღიანი მცველები იდგნენ. დრო და დრო მიდიოდნენ შავადპირ დაღებულ კართან და იარაღს უშვერდნენ, მაგრამ ვერც დარტყმას და ვერც სროლას ვერავინ ბედავდა. მეორე მხარეს კი პირიქით მცველები ცდილობდნენ აღელვებული ხალხი დაეხოცათ, გაეჩუმებინათ რკინის ყუთებში შეყრილი ადამიანები, მაგრამ ხვდებოდნენ კი კიდევ რამეს ვაგონში შეყრილი ადამიანები? ვაგონებში იმიტომ ამწყდებდნენ, რომ გვირაბის გასასვლელებიდან გაქცევას ლამობდნენ. ავადმყოფები კი უკვე ჯანმრთელებზე მეტნი იყვნენ. მეთაურმა გვერდით ჩაუარა ერთს მეორე ვაგონს და არწომი მიხვდა თუ საით მიჩქაროდნენ ისინი. ბოლოს კარები გამოენგრიათ და ვაგონიდან გარეთ უცნაური ადამიანები გამოსულიყვნენ. ფეხზე ძლივს იდგნენ. სახე ისეთი დამახინჯებული ჰქონდათ, რომ ვერ იცნობდი ავის მომასწავლებლად დასივებოდათ ხელფეხი. გაქცევა ჯერ ვერავის მოესწრო. კარისკენ მიდიოდა და ყველა თავისუფალი ავტომატიანი. გიბრძანებთ ყველა პაციენტს, დაუბრუნდეთ თქვენს ადგილებს. მეთაური ალყიდან გავიდა და ოფიცრის წელზე შემოსარტყმელი იარაღის ჩასადებიდან სტეჩკინი ამოიღო. უახლოესმა ავადმყოფმა ძლივს ასწია ფუთიანი თავი და დახეთქილი ტუჩები მოილოკა. ასე რატომ გვექცევით? თქვენ იცით რომ უცნობი ვირუსით ხართ დაავადებული. ჩვენ წამალს ვეძებთ, უნდა დაიცადოთ. წამალს ეძებთ, გაიმეორა ავადმყოფმა, სასაცილოა. დაუყოვნებლივ დაბრუნდით ვაგონში. მეთაურმა დამცველი გაატკაცუნა. 10-მდე ვითვლი, შემდეგ კი ცეცხლს გავხსნი. 1. თქვენ უბრალოდ არ გინდათ იმედი წაგვართვათ, რომ რამენაირად ჩვენი მართვა შეძლოთ, სანამ ჩვენით არ დავიხოცებით. 2. მთელი დღეღამე წყალი არ მოუტანიათ ჩვენთვის. რაში სჭირდებათ მომაკვდავებს წყალი? დარაჯებს ჯებირებთან მისვლის ეშინიათ, ასე დაავადდნენ 2, 3. ვაგონი გვამებითაა სავსე, ადამიანებზე დავდივართ. იცი როგორ ტკაცუნობს ხვირი? თუ ბავშვისაა, მაშინ ცხედრებსაც ვერსად წავიღებთ, მათი დაწვა არ შეგვიძლია. 4. გვერდითა ვაგონში ისეთი სივიწრუეა, რომ კუტრები ცოცხლების გვერდით ისევ ფეხზე დგანან. მხარი მხარს მიდებულები. 5. ღმერთო ჩემო, მომკალეთ, ხომ ვიცი წამალი არ არსებობს, ასე უფრო მალე მოვკვდები. აღარ ვიგრძნობ, რომ შიგნეულობას დიდი ნაჯახით მინაკუწებენ და ზედ სპირტს მასხავენ. 6. და მწვავენ თავში თითქოს მატლები მყავს, რომლებიც შიგნიდან მარტო ჩემს ტვინს კი არა, სულსაც ჭამენ. ჰამ ხრამ. 7. იდიოტო, გამოგვიშვი აქედან. საშუალება მოგვეცი ადამიანურად დავიხოცოთ. რატომ გონია რომ უფლება გაქვს ასე გვტანჯო? ხომ იცი რომ ალბათ უკვე შენც 8. ეს ყველაფერი უსაფრთხოებისთვის კეთდება. სხვების გადასარჩენად მზად ვარ. ჩავძაღლდე, მაგრამ თქვენგან დატანჯულოთ ზუკნებო ვერავინ გააღწევს. მოემზადე. არწმუნ ავტომატი მოიმარჯვა და ერთ-ერთი ავადმყოფი მიზანში ამოიღო. ღმერთო, მე მგონი ქალია. მიზანში ამოღებულს მაისურის ქვეშ ფუფხმოდებული დაბერილი მკერდი გამოუჩნდა. არწმუნმა თვალები დაახამხამა და ლულა მოქანავე მოხუცზე გადაიტანა. მახინჯებმა უკან დაიხეს და ისევ კარში შეტევას სადეს, მაგრამ უკვე შეუძლებელი იყო. ვაგონიდან ჩირქის მასა დაწვებოდა დაავადებულთა ახალი ტალღა. კვნესოდნენ და ტიროდნენ.
სადისტო რას აკეთებ? ცოცხალ ადამიანებს ესვრი? ზომბები კი არა ვართ. 9. უბრალოდ გაგვათავისუფლე, ავადმყოფმა დირიჟორივით გაიშვირა ხელი. ეს როლე საკმარისი იყო ინსტრუმენტს ბაგით შეხებოდა, რომ ხალხი თავისით მოიწევდა ლეონიდისკენ. ფლეიტიდან მომდინარე პირველივე უსუფთავო საცდელი ბგერებიც საკმარისი იყო, რომ შეკრებილებს კეთილად გაეყიმათ, ტაში დაეკრათ. მელოდიის მოძლიერების მერე კი მსმენელებს სახეები ეცვლებოდა, თითქოს მათ ჭუჭკი შორდებოდა. საშას ამჯერად განსაკუთრებული ადგილი ეჭირა. მუსიკოსის გვერდით იდგა ათეულობით აღფრთოვანებული მზერა. ახლა მხოლოდ ლეონიდს კი არა, საშასაც მიემართებოდა. თავიდან გოგონა უხერხულობას გრძნობდა, მაგრამ მელოდიამ ყველაფერი დაავიწყა. გრანიტის იატაკიდან წამოაყენა და თან გაიყოლა. გარშემო მყოფებს მოსწყვიტა, როგორც კარგი წიგნი ან ვინმეს მიერ მოყოლილი ისტორია, მოგწყვეტს ხოლმე რეალობას. ლეონიდი თავის ყოველ გამოსვლას უსახელო მელოდიით იწყებდა და ასრულებდა. ამ მელოდიას შეეძლო ნაოჭების გასწორება, შუშად ქცეული თვალებიდან მტვრის გამოფერთხვა და მათში პაწაწინა ნათურების ანთება. მიუხედავად იმისა, რომ საშასთვის უკვე ნაცნობი იყო ეს მელოდია, ლეონიდი მასში სულ ახალ საიდუმლო გასასვლელებს ხსნიდა. ახალ ჰარმონიას პოულობდა და მუსიკაც ახალ ჟღერადობას იძენდა. უცებ რაღაცამ უჩხლითა და მიწისქვეშ დროზე ადრე დაბრუნებული საშა შეშინებული შეტრიალდა. აი ის ხალხზე ერთი თავით მაღალი ჰანტერი მსმენელებისგან მოშორებით თავაწეული იდგა. საშას დაჟინებით უყურებდა და თუ წამიერად მოაშორებდა თვალს, მხოლოდ იმიტომ, რომ მუსიკოსისთვის შეეხედა. ის კი თავგადაპარსულს ყურადღებას არ აქცევდა. ყოველ შემთხვევაში არ იმჩნევდა, რომ დაკვრაში ვიღაც ხელს უშლიდა. ჰანტერი არც მიდიოდა და არც გოგონას წაყვანას ცდილობდა. ბოლო აკორდამდე არ განძრეულა. შემდეგ კი გატრიალდა და გაქრა. საშამ მაშინვე მიატოვა მუსიკოსს და ხალხის მასაში გადაეშვა, რომ ჰანტერს არ ჩამორჩენოდა. ჰანტერი შორი ახლო იდგა სკამთან, რომელზეც ძალა გამოცვლილი ჰომეროსი იჯდა. შენ ყველაფერი მოისმინე, კბილებში გამოსცრა ჰანტერმა. მე მივდივარ, წამოხვალ ჩემთან ერთად? სად? მოხუცმა სუსტად გაუღიმა მოახლოებულ გოგონას და ბრიგადირს მიუბრუნდა. მან ყველაფერი იცის. ჰანტერმა კიდევ ერთხელ შეხედა საშას და თავი უსიტყვოდ დაუქნია. შემდეგ თავით ანიშნა მოხუცს. აქვე ახლოს, მაგრამ მე არ მინდა მარტო დარჩენა. მე წამიყვანე, გაბედა საშამ. თავგადაპარსულმა მძიმე დამოისუნთქა, მუშტი შეკრა და გაშალა. მადლობა დანისთვის, თქვა ბოლოს, ძალიან გამომადგა. გულნატკენმა გოგონამ უკან დაიხია, მაგრამ მაშინვე მოიკრიბა ძალა და თამამად უთხრა. შენ წყვეთ, როგორ მოიხმარ დანას. სხვა გზა არ მქონდა. ახლა ხომ გაქვს? დაბღურულმა საშამ ქვედატუში მოიკვნიტა. არც ახლა, თუ კი იცი, უნდა გესმოდეს კიდეც. რა უნდა მესმოდეს? რამდენად მნიშვნელოვანია ტულსკაიაზე მოხვედრა, რამდენად მნიშვნელოვანია ჩემთვის, რაც შეიძლება მალე. საშა ხედავდა, როგორ შეუმჩნევლად უკანკალებდა ჰანტერს ხელები, როგორ იზრდებოდა მის მხარზე მუქი ლაქა. საშას ეშინოდა ამ ადამიანის, მაგრამ კიდევ უფრო მეტად ეშინოდა მის გამო. უნდა გაჩერდე, შეევედრა გოგონა. გამორიცხულია, მოკლედ მოუჭრა ჰანტერმა. თან რა მნიშვნელობა აქვს, ვინ მიიყვანს საქმეს ბოლომდე, ვითომ მე რატომ არა? იმიტომ რომ შენ დაიღუპები. გოგონა ფრთხილად შეეხო ხელზე და ჰანტერი გველნაკბენივით შეხტა. ვალდებული ვარ, აქ ისედაც ყველაფერს მშიშრები წყვეტე. თუ არ ვიჩქარებ, მთელ მეტროს დავღუპავ. სხვა გამოსავალი რომ იყოს, წამალი რომ არსებობდეს, რამდენჯერ უნდა გავიმეორო, წამალი არ არსებობს. შენ რას აირჩევდი? არ ეშვებოდა საშა. ასარჩევი არაფერია. თავგადაპარსულმა მისი ხელი მოიშორა და მიაძახა. მივდივართ. რატომ არ გინდა ჩემი წაყვანა? წამოიყვირა საშამ. მეშინია, დაიჩურჩულა, რომ საშას მეც ვერავის გაეგო. მერე შებრუნდა და ჯანდაბაში წავიდა. მოხუც კი ბურტყუნით დაუბარა, მოსაფიქრებლად 10 წუთს გაძლევო. მეჩვენება თუ ვიღაცას ამცივნებს, გაისმა საშას ზურგს უკან. რა? გოგონა შემოbrunდა და ლეონიდს შეეჩეხა. მომესმა რომ ციებ-ცხელებაზე ლაპარაკობდით, გულუბრყვილოდ გაიღიმა მან. მოგესმა. უხეშად მიუგო საშამ. მე კი მეგონა ჭორები მართლდებოდა, ჩაილაპარაკა ჩაფიქრებულმა მუსიკოსმა. რა ჭორები? შეუბღურა გოგომ. სერპუხოვსკაიაზე კარანტინის შესახებ, ვითომ უკურნებელ ავადმყოფობაზე, ეპიდემიის შესახებ, ბიჭი ყურადღებით აკვირდებოდა საშას ტუჩებისა თუ წარბების ყოველ მოძრაობას. დიდი ხანია ყურს გვიგდებ? საშა გაწითლდა. ამას განზრახ არასოდეს ვაკეთებ, უბრალოდ მუსიკოსის სმენა მაქვს. ხელივი გაშალა ბიჭმა. ის ჩემი მეგობარია, რატომღაც აუხსნა ლეონიდს და მიმავალ ჰანტერზე მიანიშნა. მშვენიერია.
ორაზროვნად მიუგო მან. რატომ თქვი ვითომ უკურნებელიო? საშა ჰომეროსის კამიდან წამოდგა. თან მუსიკოს ეჭვიან მზერას არ აშორებდა. შეიძლება ერთი წუთით? უნდა ვილაპარაკოთ მომავალში როგორ ერთი წამი თუ შეიძლება. ლეონიდმა ზრდილობიანად გაუღიმა მოხუც გვერდზე გადგა და გოგონას დაუძახა. საშამ ყოყმანით გადადგა ნაბიჯიმისკენ. გოგონას არ ტოვებდა შეგრძნება, რომ თავგადასრულთა შერკინება ჯერ არ დასრულებულიყო. თუ ახლა მაგრად დადგება, ჰანტერს აღარ ეყოფა ძალა მას კიდევ ერთხელ ჰკრას ხელი. მას ჯერ კიდევ შეუძლია ჰანტერის დახმარება. მიუხედავად იმისა, რომ ჯერ წარმოდგენა არ აქვს როგორ იქნებ მე ამ ეპიდემიის შესახებ შენზე ადრე გავიგე, ჩურჩულით კითხა ლეონიდმა. იქნებ ეს არ არის ასეთი ავადმყოფობის პირველი აფეთქება? იქნებ მას რაღაც ჯადოსნური აბებიშველის? მუსიკოსმა მას თვალებში ჩახედა, მაგრამ ის ამბობს, რომ წამალი არ არსებობს, რომ საჭიროა ყველა ალუღლუღდა საშა გაანადგუროს. მის ნაცვლად დაასრულა ლეონიდმა. მან იმ შენმან საოცარმა მეგობარმა არ გამიკვირდება აბების არსებობა პატარა ბიჭის კი არა დიპლომიანი ექიმის სიტყვებია. გინდა თქვა რომ მინდა ვთქვა რომ მუსიკოსმა საშას ხარზე ხელი დაადო, მისკენ დაიხარა და მსუბუქად უჩურჩულა ყურში. დაავადება იკურნება, წამალი არსებობს.